1997 წლის 12 დეკემბერს გაროს გენერალურმა ასამბლეამ 26 ივნისის წამების ცხოვრებთა თანადგომის დღედ გამოაცხადა. სწორედ დღეს 26 ივნისს სახალხო დამცველმა ქსნის დაწესებულებაში არსებული წამებისა და არაადამიანური მოპყრობის შემთხვევებთან დაკავშირებით პროკურატურას მიმართა. საუბარია 7-ამდე პატიმრის ახსნა განმარტებაზე, რომლებიც მათი უფლებების სისტემატურ დარღვევაზე საუბრობენ. მჯარდებულები საუბრობენ მათ სემენ ხემუშტებით, წიხლებით, საგნებით, ასევე ზოგიერთ მათგანი ახსენებს ელექტროშოკის მოწყობილობასაც, რასაც ხმარობენ თანამშრომლები. სახალხო დამცველი გენერალურ პროკურორს გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართავს. ქსნის დაწესებულების რამდენიმე ასეულმა პატიმარმა ომბუდსმენის წარმომადგენლებს სისტემატური სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის, ძალადობისა და ღირსების შემლახავი მოპყრობის შესახებ აცნობა. ომბუდსმენის ინფორმაციით, პატიმრები ასახელებენ რამდენიმე პირს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ მათი უფლებების დარღვევაში. 700 პატიმარი აწერს ხალხის გამარჯვებას, რომელშიც მოთხრობილია ისეთი ფაქტები, რომლებიც თუ დადასტურდა გამოძიების დროს, სავარაუდოდ შეიცავს არასათანადო მოპყრობის და მეტი წამების ელემენტებს. საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ სერიოზული ნაბიჯები გადადგან იმისთვის, რომ ქსანში ეს კატასტროფული ვითარება, რომელიც შექმნილია მოპყრობის კუთხე პატიმრების გადმოცემით, მოგვარდეს. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ წამებისა და არასათანადო მოპყრობის პრობლემა პოლიტიკური ნებისპირობებში მარტივად მოგვარდება და ამის მაგალითად პოლიციაში სისტემატური წამების აღკვეთა მოყავს. თუ იგივეს ექნება ადგილი საჯელასულებს სისტემაში, დამერწმუნეთ, რომ ესეთ ფაქტები იქნება ალბათ ერთეული, ვინაიდან ამისგან დაზღვეული სამწუხაროდ არ არის არც ერთი ქვეყანა, თუმცა ამას რა თქმა უნდა იმ დაწესებულებებში, სადაც მე სისტემურად მიწევ საუბარი ამ პრობლემაზე, ადგილი აღარ ექნება, ამაში მე ღრმად ვარ დარწმუნებული. სამწუხაროდ ბოლო 2 წელიწადია ამ ტენდენციებმა იმატა. ექიმი მარიამ ჯიშკარიანი საჯელასულების დაწესებულებებში წლების განმავლობაში მუშაობს. ჯიშკარიანი ამბობს, რომ წამებისა და არასათანადო მოპყრობის ფაქტებმა აშკარად მოიმატა, რასაც სისტემაში არსებულ დაუსჯელობის სინდრომს უკავშირებს. ამგვარი საქმეები გამოძიებული არ არის. ანუ მე მივდივართ რაღაც გადაწყვეტილებამდე, რაღაც დასკვნამდე. დაუსჯელობის სინდრომი ხელს უწყობს ამგვარი მოქმედებების განხორციელებას. მეცხრე ახმა სადა სასჯელახსრულების სამინისტროს დაკავშირებოდა, თუმცა სატელეფონო ზარზე არ გვიპასუხეს. იუსტიციის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ ომბუდსმენის რეკომენდაციაზე რეაგირება აუცილებლად მოხდება.